ტურიზმის სექტორს გამოწვევები და პრობლემები ცავსე 2020 წელი აქვს და ერთადერთი გზა დღევანდელი გადმოსახედიდან შიდა ტურიზმია. სწორედ ჩვენ შეგვიძლია შევამსუბუქოთ სექტორის დანაკლისს და რა თავარია შევინარჩუნოთ სამუშაო ადგილები, რომელსაც დარგი ქმნის. და კიდევ ერთი მთავარი ნიუანსი, ვიმოგზაუროთ საქართველოში და მივიღოთ ამისგან სიამოვნება. დღეს ნინო ზამბახიძე, ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, ძალიან საინტერესო ტურისტულ ადგილს და მის დამფუძნებელს გაგვეცნობს. ღვინის სეზონ ნომერ 1-ის დამფუძნებელი თიკა დუღაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. დილამშვიდობის ნინო, მოგესალმებით. დილამშვიდობის ბეკა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ძალიან სწორად აღნიშნე, რომ დღეს მნიშვნელოვანია შიდა ტურიზმი განმოვითაროთ. ჩვენ საზოგადოების უმეტესობამ, განსაკუთრებით რაც უფრო ახლა ხშირად ავდივარ რეგიონებში, სოციალურ ქსელში ვარ აქტიური, ძალიან ბევრმა არ იცის უნიკალური და საინტერესო ტურისტულად მიმზიდველი ობიექტები. ეს შეიძლება არ იყოს იმ კონკრეტული ობიექტის, ვთქვა, დანაშაული, მაგრამ ხშირ შემთხვევაში სოციალურ ქსელშიც ისე სწრაფად ვერ ვახდენთ ინფორმაციის მიღებას და გადავწყვიტეთ, რომ ხელი შევწყოთ ადგილობრივ ტურიზმს, მათ შორის აგროტურიზმს, ღვინის ტურიზმს და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სამაგალითო სტუმარი მყავს დღეს თიკა. თიკა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. პირველი შეკითხვა, რა თქმა უნდა, ის არის, რატო გადაწყვიტე ტურისტული მიმართულების განვითარება, მათ შორის ღვინის ტურიზმის და რა დაბრკოლებები ჰქონდა სწორედ იმ გზაზე, რომელიც გაიარე, იმიტომ რომ როცა უკვე გავაცნობთ მაყურებელს შენ თავს უფრო კარგად, დაწნებული ვარ, ბევრი გიცნობს, მერე დაინტერესდებიან, ნახავენ რამდენად მნიშვნელოვანი რამკა გაკეთებული შენი ქვეყნისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ზოგადად ტევა პირველს, რომელიც ძალიან დიდი გულშემატკივარი არის ჩემი საქმიანობის. ესე იგი, ორი წლის წინ შევქმენი ესეთი კონცეფცია ოჯახი საქართველოში. როდესაც მოგზაურობდი, ყოველთვის ფიქრობდი, რომ აი ნეტა კარგია ეს ტურისტული ატრაქციები, მაგრამ აი რა ხდება იმ ოჯახში, ნეტა აი ეს შუქი რო ანთია, ვინ ცხოვრობენ, როგორ გამოიყურებიან და რაღაცნაირად ეს იდეა მომწიფდა, მომწიფდა და ორი წლის წინ ტელევიზიაში მუშაობდი და რატოღაც რაღაც სიახლეებს ვეძებდი და გადავწყვიტე, რომ ჩემ სახლში, კახეთში გამეკეთებინა ტურისტული ობიექტი ღვინის სეზონ ნომერი 1. ну საწყისი ამ ყველაფრის იყო ღვინის წარმოების ტრადიცია, რომელიც მქონდა მეღვინეების ოჯახიდან ვარ და მე უბრალოდ შევქმენი, რომ გამეკეთებინა, შეფუთვა და რაღაც სწორი მარკეტინგული პროდუქტი ჩამოეყალიბებინა, რომელიც იქნებოდა მიმზიდველი არა მხოლოდ ქართველებისთვის, არამედ უცხოელებისთვის და მე მგონი გავავართლა რა ვიცი. და იქათ რა დახვდება სტუმარს, რომელიც შენთან ჩამოვა ნომერ პირველ ეზოში? პირველ რიგში ჩემი ობიექტი აგებულია ადამიანურ რესურსზე. ჩვენ ვართ დიდი ოჯახი, სამი და, ძმა, დედა, მამა. პირველ რიგში ჩვენ ხვდებით ადამიანები, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და შემდგომში კიდე უფრო მნიშვნელოვანი გახდება ამ ინდუსტრიაში ადამიანური რესურსი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამოწურა თავისი თავი ლაქშერი. ანუ ტენდენცია ზოგადად და ტრენდი არის ის, რომ ყველაფერი ხდება უბრალოდ და ადამიანი უბრუნდება საწყისებს და კორონამ კიდე გვაჩვენა, რომ კიდე უფრო გამძაფრდება ეს მომენტი ბუნებრივისა და ნატურალურისკენ და მე ძალიან მიხარია, რომ სწორედ იქ ვარ, სადაც უნდა ვიყო. და მოკლედ აი ეს იყო, ძალიან რთული იყო, ხა ეს უბრალოდ ლამაზად ყვები ამ ყველაფერს, როდის ერთი თეთრი არ გაქვს ჩადებული ინვესტიცია და საკუთარი სახსრებით, საკუთარი ენთუზიაზმით აკეთებ ამ ყველაფერს და საერთოდ არ იცი სად მიდიხარ, მაგრამ ესეთ შემოქმედებითი მიდგომა ამ ყველაფრის მიმართ და ძალიან დიდი სურვილი, რომ რაღაცა შეცვალო, რაღაც განავითარო, აი ამან მომცა ის мотиваცია, რომ დამედო ეს შედეგები. აი ჩამოვედი თქვენთან, თქვენთან ჩები ღამე თუ მხოლოდ სამხარი არის, მხოლოდ ღვინის დეგუსტაცია არა? ეს სტუმრო არ მაქვს ჯერჯერობით, იმიტომ რომ რაღაცნაირად შემეშინდა ცოტა რისკების და თანაც მე თვითონ არ ვიყავი მზად ამისთვის და ნუ ახაც სხვადასხვა სირთულებია, მაგალითად თავიდან მეგონა რომ ადგილზე უნდა დარჩეს ჩემი სტუმარი, მაგრამ ეხლა მივხვდი რომ იმ ობიექტზე არ მინდა სასტუმრო, ანუ სასტუმროს ცოტა მოშორები დავაშენებ. ანუ ამასაც რაღაც ეტაპი ჭირდება, გამოცდილება, რომ მიხვდე საით მიდიხარ და რა იქნება სწორი და მომგებიან. ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს რამდენიმე საათიანი დინამიური ტური, სხვადასხვა ჟანრი, მე ასევე წახი. ეს არის ღვინის, გასტრო, აგრო, ეთნო, ეკო,
აგროტური. თანები გამიდიდა. აგროტური, რომელიც ინოვაციური იყო, ასე ვთქვათ, მე როცა წამოვიწყე. და დღეს უკვე გამრავლდა ეს მიმართულებები. აგროტურის შეგულის ხმება რაღაც აქტივობა ადგილობრივებთან ერთად. ამაზე ხშირად საუბრობ ხოლმე, რომ ისეთი რაღაც ნიშა და ისეთი მიმართულება უნდა ვნახოთ, რომელიც არის მხოლოდ ადგილობრივი, ლოკალური და ავთენტური. აი ამას თუ განვავითარებთ, იქნება ძალიან საინტერესო. მაგალითად, კანადაში, კანადელებს არ უნახავთ კარალიოკი. ეხლა ქართველისთვის ეს შეიძლება არაფერი არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ კანადელებს არ უნახავთ კარალიოკი. ხო, მგონი კარალიოკი ქვია და სხვა რუს ფორმა. ხო, სხვა არის კარალიოკი, სხვა არის. მგონი სწორი. და ალბათ ფორმა არ უნახავს. მოკლედ, რაღაც ისეთი პროდუქტი, რომელიც არის იმ ქვეყნისთვის უჩვეულო, მაგრამ ჩვენთვის ძალიან ტიპიური. აი ესეთი რაღაც პატარა ნიშების პოვნა ხდის ჩვენს დარგს საინტერესოს და ამ ყოველფრის შეფუთვა და მიწოდება. ანუ თქვენ არ გყვეთ უცხოელს რა არ უნახავს და შემდეგ მიყავთ იმ ლოკაციაზე თუ ზოგადად აი რაც რეგიონში არის გავრცელებული თქვათ აი ატმის კრეფა თქვენთან. დიახ, აი მაგალითად ატმის კრეფა, კარალიოკის კრეფა, ეს ჩვეულებრივი აგროტურია, რომელიც შეიძლება მიიღოს ღვინის ტურს და შეიფუთოს როგორც ვილეჯ ტური, რაღაც სოფლის ჩვეულებრივი. მაგრამ ამასთან ისინი აქვს ხო თვეები გა რა თქმა უნდა, სეზონური აგროტურები გვაქვს ამ, მაგრამ თუ არის ინტერესი, ანუ ეს მოლაპარაკებების თემა არის, მაგრამ თავი სარგებელი ის არის, რომ მე ხო არ მაქვს ახლა მაგალითად ამდენი ფერმები და ჩემი ისინი ამდენი პროდუქტი ხო განსხვავებული არ ტბები და თევზები მაქვს, მაგრამ შეიძლება რომ სხვებთან კოორდინირებულად, სხვა ფერმერებთან, სხვა ტურისტულ ობიექტებთან კოორდინაციაში ისე შევქნათ, რომ ქსელი ავაწყოთ, რომელიც ძალიან ეფექტურად იმუშავს და ეს მოახერხეთ უკვე. მაგალითად, მარწყვის კრეფა იყო ასეთი რაღაცა სოფლის აქტივობები. რამდენად არის ადგილობრივის ინტერესი? ანუ ჩვენი მოქალაქეების ინტერესი რამდენად დიდია? ძალიან დიდი არის, იმიტომ რომ დილიდან საღამომდე წერენ, დამეხმარე, როგორ გავაკეთოთ, რა შევქმნათ, რა შევფუთოთ. ძალიან დიდი ინტერესი არის და მე მგონია რომ კიდევ უფრო გამვითარდება ეს დარგი. და აი ბოლოსკენ უნდა ერთი სიტყვით რო გითხრა? ხო, კარგი, მინდა თქვენ. არა, უნდა დავასრულოთ თუ მოკლედ. ხო, აი რა გეგმა აქვს? კი ბატონო, ორი წუთში. 2020-ში აუცილებლად ხო, გეგმები დიდია. საკონფერენციო სივრცე უკვე მოვაწყეთ და მინდა რომ საგანმანათლებლო პროექტებზე გადავერთოთ და აქტიურად ამუშავდეთ ამ მიმართულებით. და იმედი მაქვს რომ მალე გაცოცხლდება ტურიზმი და დავდებთ ისე დამატებულ შედეგებს. ვინც აქვს ყოველთვის კონფერენცია მაინც გვჭირდება ეხლა და შეხვედრების ადგილი და ფიქრობ რომ კაი იქნება თიკოს რომ მოასპინძლოთ. ყველა სიკაცი რეგულაციები დაშვებულია. ესეც მე ალბათ უფრო გამარტივდება, იმედი ეპიც სიტუაცია ამის საშუალებას მოგცემს. მადლობა ნინო ზამბახიძე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის და ტიკა დუღაშვილს ტურისტული ობიექტის ღვინის სეზონ ნომერ 1-ის დამფუძნებელს.